ხანუშტოვის საპირდაპირო ეთერში მედია კავშირი ობიექტივი. მე ვარ ჟურნალისტი ნინო რატიშვილი და თქვენ უსმენდა უყურებ გაცემას ღამის სტუდია. ჩვენი გაცემის სტუმარი გახლავთ ქალბატონი ნანა დევდარიანი, ღამშტოვის ნანა. ღამშტოვის. გლობალური კვლევების ცენტრის ხელმძღვანელი დავი მოხსნელი, როგორც იქნა ვისწავლე ზეპირად. ნანა, მაგრამ შენ თავის დროზე იყავი, თავდაანებით რომ დეპუტატი იყავი ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე, ომბუდსმენი, ხა ისეთი თემებია უშუალოდ თან გამიხარდა, რომ დღეს ჩემი სტუმარი ხარ, იმიტომ რომ საღიაზე მაინტერესებს მოსაშინელება ხდება ქართულ მედიაში, ისეთი ანალიზი კეთდება პირდაპირ გული დაგეწევა ადამიანს. ნანა, გისმენ, როგორ შეაფასებ მიმდინარე მოვლენებს? მივესალმები ჩვენს მსმენელს და მაყურებელს. შეფასებაში ორიგინალური ნამდვილად ვერ ვიქნები, იმიტომ რომ მაგალითად 2001-ი, 2003 წლისგან განსხვავებით დღეს ძალიან ბევრი ადამიანი ხვდება. სად არის სიმართლე, სად არის მოგონილი fake news-ები, სად არის პროვოკაციები და ასე შემდეგ. ახლა აი წარმოიდგინეთ თქვენ პარლამენტის შენობაში უნდა ჩატარდეს რაღაც ღონისძიება. Да, ბოლო მომენტამდე თითქოს არავინ არ აღიარებს, რომ აი ბოლო თუმცა ყველამ ყველაფერი იცოდა. ყველაფერი იცოდა, რა თქმა უნდა, ხო, იქ აპარატია, აპარატის უფროსია, იქ ტაქსები, იქ სამსახურში არის და ცედავე და დაროვის და სამი გიგმება. ახლა იქ მოდება ასეთი კითხვა. ой чартет микрофони და რა ცუდია მოგიწევთ ამდენ ყველაფრის თავიდან გამეორებას ამ თავიდან არა გამეორებ თავიდან და ახლობით მაინც რომ გაიგე მაგრამ როცა პარლამენტის შენობაში წარდება ასეთი ღონისძიება გამორიცხულია რომ არ იცოდნენ დეპუტატებმაც აპარატის თანამშრომლებმაც აპარატის უფროსმაც და ასე შემდეგ ფრაქციებმა კომიტეტებმა რა თქმა უნდა მაგრამ მე ახლა ერთი შეკითხვა მიჩნდება ჩვენ გვაქვს უნიკალური შემთხვევა როცა არ ვიცით რითი დავტვირთოთ სააკაშვილის ამბიციური უზარმაზარი სასახლე სადაც თავისუფლად შეიძლებოდა მართლმადიდებლური საპარლამენტო ასამბლეისთვის გამართვა აგერ ქუთაისში გვაქვს სათადარიგო პარლამენტი ხო გადმოვიდნენ თბილისის შენობაში. ქუთაისის პარლამენტში ხო არაფერი არ ხდება, არა? ჩავიყვანდი ამ ხალხს იქ, ქალაქიც ცოტა გამოიღვიძებდა, რაღაცა იმ ხელამანძილზე არიან ჩამოსულები, რომ თბილისი იქნებოდა თუ ქუთაისი, მათთვის დიდი მნიშვნელობა არ ქონდა. არა, ეს გაკეთდა განზრახ. იმისთვის, რომ შემდეგ ამას მოყოლოდა ის, რაც მოყვა. ეხლა მესამე რაღაცას ვიკითხავ. როდესაც შენი სამშობლოს 20% არის წაღებული, ხო? იქ პარლამენტის თავმჯდომარის სკამი რა არის? ხო, იმასთან შედარებით რაც უკვე წაღებულია, ხო? ამაზე ატყდა ასეთი ამბავი. და მე ხო დიდი ბოდიში, მაგრამ ის ხალხი, რომელიც ჩახტილი შარვლით და შიშველი უკანალით აპირებს რუსების დამარცხებას, ნუ რა ვიცი, ნუ ელაპარაკებია პატრიოტიზმზე, ღირსებაზე, იმაზე, რომ დედა როგორ დაარბია ხელისუფლებამ მიტინგი. ხო, ცუდია, თავისთავად ცუდია, მაგრამ მე მიტინგის დარბევები მინახავს სხვადასხვა ქვეყანაში. ზოგი შევსრები ვარ, ზოგი, ასე ვთქვათ, ვიდეო მასალები. ეს რომ ასეთი რამ მომხდარიყო, მის, ნუ იქ არც მიუშვებდნენ, მაგრამ ნებისმიერი სხვა ძლიერი დემოკრატიული დასავლური სახელმწიფო. ნუ ეს გავშიფრავ ამას, რა ქვია. რა არის? როგორ მოიქცეოდა მაშინ ეს ხელისუფლებები? ანუ როგორ მოიქცა, ვიცით ჩვენ. თუ დაავიწყდა ვინმეს ახლა ანგრიგულ ვაშაძეს დაავიწყდა, ვანომერაბიშვილს დაავიწყდა, გაკოჭილი ცხედრები რომ აღაზის თავზე იყო შემოწყობილი და უტიფრათ რომ ამბობდა რომ დელმა და დასავლურ ქვეყნებში ისეთი სისასტიკით ხდება ხოლმე დარბევა. რაც ნანახი გვაქვს. და ამას სულ აპროტესტებენ უფლებადამცველი ორგანიზაციები, თუმცა ასე ხდება. არც ის საშუალებები, რაც ამ შემთხვევაში შინაგან საქმეთა სამინისტრომ გამოიყენა, შეგახსენებთ სააკაშვილმა შეიტანა კანონში ცვლილების სახით, თორემ მე როცა ვიყავი სახალხო დამცველი, მაშინ ჩვენ არ დაუშვით ამ სპეცსაშუალებების გამოყენების დაკავება. სხვა ამბავია ეს რეზინის ტყუები ვინის როდა და როგორ ის როდა მე მაგალითად უკვე დავიღალე იმაზე ლაპარაკით რომ კოჰაბიტაცია აღარ ქვია იმას რაც ხდება ძალოვან უწყებებში და აგერ ნახავთ თუ არა გამოძიება გაარკვევს ვინ ვინ იყო და რას აკეთებდა და რატომ აკეთებდა რაც თავარია იგივე პროკურატურაში იგივე სხვადასხვა სახელმწიფო დაწესებულებაში
უამრავი ნაციონალია ჩარჩენილი, რომელიც მისტერის იმ დროს, იმიტომ რომ მაშინ ეზიარა, ასე ვთქვათ, ადამიანურ ცხოვრებას, რა, მიშას ხელში. ან ჩვენ ხარზე. ჩვენ ხარზე. ჩვენებოდურების ხარზე, დიახ. და ეხლა ეს ადამიანები ხელოვნებაში მყავს ეს ეგრეთ წოდებული ოპოზიცია, რომელსაც სტუდენტები ეუბნებიან, რომ წავით დაგვეხსენით, თავი დაგვარნებეთო, ხო? არაო, იქ მე გამოჩნდნენ ვითომ არაპოლიტიკური და აპოლიტიკური პიროვნებები და აი პოლიტიკური პარტიების გარეშე ჩვენ ორგანიზებას ვერ შევძლებთ. ხო, ეს არის ელემენტარული რამ. აი 2000 პირველი 2, 3 წელი ეს იყო მუდმივად კმარა და სხვა ჯგუფები. კბილს უსინჯავდნენ ხელისუფლებას. ხო, იმასაც გაგახსენებთ, რომ ირაკლი ოქრუაშვილი, რომელიც დღეს ასე აღშფოთებულია რაღაც რაღაცები, თავის დროზე პოლიციის თანამშრომელს ხელი გაარტყა. მიხეილ სააკაშვილმა საარჩევნო უბანში პოლიციელს ხელი გაარტყა და იმ ადამიანს გული გაუსხდა ელემენტულად, ადგილზე გარდაიცვალა ეს პოლიციელი. ხელს ვერ შეუბრუნებდა და ვერაფერი და გადაყო ამ ამბავს. ეს ისე სხვათა შორის უსისხლო რევოლუციასთან დაკავშირებით, ეს 2 ნოემბრის, მეც კი აღარ მახსოვს, 2 ნოემბრის არჩევნების პერიოდია ზუსტად. ასე რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. შეიძლება სამდე მართალი იყო რომელიღაც განცხადებაში, მაგრამ შენ არ ქონდეს მორალური უფლება ამაზე ლაპარაკის. აი ეს ემართებათ ნაციონალურ. აი სწორედ ვანამერაბიშვილის წერილი გზამილი ციხიდან. აი ცით რა არის ამას რა ქვია? ცალსახად მოდი შევთანხმდეთ, დატრიალ და უბედურება. ჩვენი ბავშვები თვალის გარეშე დარჩნენ. ჩვენ გვახსოვს რაც რასაც აკეთებდა ხო სააკაშვილი, ჩვენი მეგობარი ბესო ტაბატაძე მაგალითად ხო და კიდე თუმცა განსხვავება ისე არის რომ მათ მკურნალობას აბსოლუტურად არ ფიქრობდა სააკაშვილის ხელისუფლება და ამ ბავშვების მკურნალობაზე გერმანიის არა რაზე ეც ლაპარაკი ხარ რაც ცუდია იმას თავის სახელი უნდა დაერქვას ამას ნაციონალი ჩაიდანს რომ მეოცნები ჩაიდა ამას არაც მნიშვნელო მაგრამ ეხლა გეკითხებით ის ღამე ჩვენ გადასარევად გახსოვს 26 მაისის როცა შორეულ რაიონებში წაიყვანეს იმიტომ რომ წინასწარი დაკავების ადგილები აღარ ყოფნა გამოტენილი იყო საკანა გახსოვს ხო ეს ყველა როგორ ექცეოდნენ ხო 7 მაისი იყო ყველაფერი გახსოვს ეხლა როგორ არის ეს ეს ადამიანები თავიანთი პოლიტიკური ბიოგრაფიიდან აიღებენ ხოლმე საშლელს და წაშლიან რაღაცებს მაგრამ ამნეზია ხო შეიძლება ხო საზოგადოებას ნამდვილად არჩევს ამნეზია და ესე როგორ არის თუ უკაცრავად რუსულად თუთ помню თუთ не помню ხო გახსოვს ესე არ არის ჩვენ ყველაფერი გახსოვს და სწორედ ეს მინდა მეკითხა როდესაც მერაბიშვილი ბედავს და ესე იგი ამბობს როგორ შეიძლება ესე გაიმეტო საკუთარი ხალხი. ესე იგი მართლა ავიწყდება თუ ჩვენ გონი ვართ სულელები. აი ეს რა ხსენ რა ფსიქოლოგიური მომენტია კი, მაგრამ ეს მერაბიშვილი არ იყო როგორ გამიგვინდა რომ ამბობდა. ეს ხელისუფლება ისინი არის მან ახლა დღეს ვინც ასეთი რაღაც არასოდეს არ მინახავთ ამას მაინც ნუამბობენ თორე ბუნებრივია ცალსახა ტრაგედია ორი ბავშვი იქ იყო ძალიან ბევრი ადამიანი მოდი ასე ვთქვათ რა ყველა სიტყვას აქვს თავისი დატვირთვა და მნიშვნელობა ტრაგედია როცა ადამიანები იღუპებიან შენი ხელით ტრაგედია, როცა ეკლესიასთან ხელებაწეულ ახალგაზრდას ჩაცხრელავ და მოკლა ტრაგედია, როცა პატიმრები აი რარაოდ 600-ზე მეტი მედავთვალე მარტო 600-ზე მეტი პატიმარი გაურკვეველ ვითარებაში იღუპება შენი ხელისუფლების დროს ტრაგედია როცა ადამიანებს მოკლავთ ცემით და მე ხელებს შევორკილებ შემოაწყობ ცხედრებს მაღაზიაში იყო ტრაგედია როცა ქვეყნის პრემიერ-მინისტრი იღუპება არაფერი გარკვეული არ არის ჯერ ადგილის დათვალიერებაც არ არის დამთავრებული და შინაგან საქმეთა მინისტრი ამბობს რომ გაზით გაიგულდა კი ბატონო ტრაგედია როდესაც შინაგან საქმეთა მინისტრის მეუღლის ხუშტურის გამო არაფრის გულისთვის იღუპება ახალგაზრდა კაცი, ხო? კლავ. რა თქმა უნდა, აი ეს არის ტრაგედია. ეხლა ეს რაც ხდება ამისი როგორც არ უნდა ეცადონ, რომ აი საშინელი ტრაგიზმის იმაში აიყვანონ, ეს არის რა თქმა უნდა სიყალბე, ფარისეულობა და ელემენტარულად მე არავის არ ეგონა, რომ არ უთანაგრძნობ იმ ადამიანებს, ვინც დაშავდნენ, მაგრამ ვიყოთ სამართლებრივი და ყველაფერს თავისი სახელი დავარდოთ რა. ისიც უკვე ის დამღლელია, ნინო რაღაც მე რამდენჯერ ვამბობ, როცა არც ერთ მიტინგზე და არც ერთ დარბევაზე ერთადერთი მახსენდება მარტო ირაკლი ბათიაშვილი. რომელიც მორგიდან რო გაარკვია სოციალისტებს სხვა არც ერთი ლიდერი არასოდეს რატო არ ზარალდება ეს მაინტერესებს რატო არც ერთს არ ყოფნის ის რომ გადაეფაროს ვიღაცას ხო და ისე გაქრებიან ხოლმე ჰორიზონტიდან და მე თუ სიტუაცია შეიქმნა რომ რაღაცა ბოდიში ჟარგონით ვიტყვი დასათრევია მაგათ ვერ მიასწრებს ვერავე ჩვენ ნახეთ შეშინებული ლიდერები ეხლა ხო
ნახეთ ახლა არსებობს კადრები, არსებობს ფოტოები, ძალიან შეშინებული ლიდერები და აბა ამ ბავშვების ხარჯზე არ უნდა იყო დიდგულზე, არა ვარ თუ არა, მარტო არა მართალ და მე კიდე ერთი და ახლა მე აქვე თუ არ ვთქვი, მე შეიძლება სხვა თემაზე გადავიდეს. უბრალოდ არავის არ ეგონოს რომ მე ამ შემთხვევაში ოცნებას ვამართლებ. რაც მოხდა მთლიანად ოცნების დამსახურება. Ну, ხელი მთლიანად, იმიტომ რომ შეშინებული ნაციონალები და ნანახი მყავს 1 ოქტომბრის არჩევნების შემდეგ. და ეხლა რა დღეში არის და სულ თითისქრემით რო ელაპარაკებიან. ეგენი კი არიან ღირსები, ოცნების დეპუტაცია, მაგრამ მე დაშე რა დავაშავად. აი ჩვენ რა დავაშავად. ხო, რა თქმა უნდა. და კიდევ ერთი რა ამიცით, აი დღეს რომ ძალიან ეწინააღმდეგებიან ამ ოცნებას და რიხით რო ელაპარაკებიან, ხომ? კოჰაბიტაციის დროს ხმა ამოიღეს? აი იმ დეპუტატებმა და იმ ისა ქართული ოცნების წევრებმა, ვინც დღეს არიან ძალიან დიდ გულზე, იცი რა არის, როდესაც აი თითოეული როგორი იქცევა, იცი თვითონ რო რაღაცა ესე იგი მიაბჯენს უკვე, მაშინ ახსენდება სასამართლოც, სამართლიანობის აღდგენაც და ყველაფერი. კოგაბიტაცია ვისი დამსახურება მარტო ბიძინა ივანიშვილის, ისევე როგორც მიშა სააკაშვილის დროს რაც ხდებოდა, მარტო სააკაშვილის ბრალია, რა თქმა უნდა გარემოცვის ბრალიც არის. ხო არის სწორი არა და ესე რატო ისუფთავებენ ხელებს და რატო უნდათ მერე რომ ეს პასუხისგებლობა მოიხსნა? Ну рато უნდათ გასაგებია, მაგრამ და საზოგადოებაზე დამოკიდებული. ხო, რა თქმა უნდა. ძალიან გულნატკენი, გულნატკენი ვარ და იმით. თორემ ადამიანები ძალიან კარგად ხედავენ ამ ყველაფერს. გახა ერთადერთი, მოდი ვთქვათ ახლა რა, ერთადერთი რაც ქონდა ოცნებას სათქმელი, რომ აი ჩვენ დროს ხალხს არაწამებენ, არ ხოცავენ და რა. ყველაფერი გააკეთეს ნაციებმა, ნაციონალებმა და მის მანაცვლეტებმა და ეროვნებმა, რომ ესე იგი წარმომიდგენია როგორ უნდათ იმ ერთი ფრაზის არ იყოს ორი გვამი მჭირდებაო, ხო? ერთი ორი გვამი როგორ უნდათ, რომ საბოლოოდ გადაჭეხილიყო ეს ქვეყანა, აი სრულ ქაოსში და განუკითხაობაში და ნუ ასე არ გამოვიდა. ეხლა აი დაუკვირდით ორ მინისტრს ებძვის ყოფილი ხელისუფლების სხვადასხვა სახელით არსებული. ხო, ეს გახარია წულუკიანი. წულუკიანი გახარია. და იმიტომ რომ მათგან იღებენ ადეკვატურ პასუხს. პასუხებს დიახ. და ამ გასაგებია, ამ ამაშიც კბილს უსინჯავენ ხელისუფლებას. ახლა თუ გახარია გადადგება ან ეტყვიან რომ გადადეთ, ხო, თავისიანებივე ოცნება პასუხედობებში ჩათვალონ, რომ კიდე ერთი ნაბიჯით წინ წასიეს ყოფილი ნაციონალური მოძრაობა და მის საშუალება, ანუ ყველი მოუსინჯავენ ახლაც და თუ ეს ასე მოხდება, იმიტომ რომ გახარია არ ჩემი ნათესავი, არ ჩემი მეგობარი, პირადად არც ვიცნობ. მაგრამ თუ ეს მოხდება, ჩათვალეთ რომ მათ ექნებათ იმ ბარაკში, არა, აბსოლუტურად აბსოლუტური, აი დაფდაფები და ბუგი და ნავარ. კი, მაგრამ გახარიასაც აი ნახე პანკისი, ეხლა ეს ну ისიც უნდა გაფრთხილდეს ცოტა რა, ну ხედავს რა, ეს შიგნიდან ხდება, გარედან ხდება, არის ფაქტორი, მისი მოშორების ფაქტორი, სერიოზული ფაქტორია ნაციონალური მოძრაობისთვის და ამ ისე ნაციებისთვის თუ რა ქვია ეს ევრონაციებისთვის. აკეთა გამიმდინარე ისიც უნდა გაფრთხილდეს, მაგრამ დღეს ამ ვითარებაში მე გეთანხმობთ ახლა, როდესაც ნაციონალური მოძრაობა ესე თავს იყვას, რომ წულუკიანი და გახარე უნდა წავიდეს, ბუნებრივი არ უნდა წავიდნენ, არც ერთი და არც მეორე. ალბათ ეს ივანიშვილსაც ესმის, არა თუ არ გეტყვი. ხა ვერ უთხრა ბახტაძეს მნიშვნელობა რა ბახტაძე რა გადაწყვეტილებას მიიღებს, ხო? დაუბრუნდეთ ახლა იმ პროპორციული არჩევნები, ახლა როგორც ცენტრალური საარჩევნო კომისიის ყოფილ თავმჯდომარეს მინდა კითხო და ნულოვანი ამ ნულოვანზე სულ ტოლერანტობა მინდა რომ წამოვთ, ნულოვანი ბარიერი, ბუნებრივი ბარიერი პრინციპში, ხო? მაგრამ არ უნდათ შეშინდნენ არა ამით, იმიტომ რომ ეს ხო რაღაცა ისეთი რამ არის, რაც ამ ნულოვანის გარეშე უფრო აწყობდათ დავუშვათ ეს პროპორციული და ისიც არ გაუხარდათ, იმიტომ რომ თითქოს მუხტი ჩაქრა. გესმით? გინდოდა თქებოდა. ხო, როგორ არის ეცი? აი ამ მომენტში ეს გადაწყვეტილება იყო გამართლებულ პოლიტიკური თვალსაზრისით ვამბობთ, პირადად მე ხო რო გითხრა მაჟორიტარული არჩევნები რატოა ცუდი და მარტო პროპორციული რატომ არის კარგი, ამაზე დილამდე შეიძლება ვიკამათოთ, ხომ? აქ მოხდა ელემენტარული რამ, ნაციონალურმა მოძრაობამ და ევრონაცებმა ძალიან კარგად იციან რა მხარდაჭერაც აქვთ მათ. აი, როცა იყო დრო და ოცნება და ნაციონალური მოძრაობა შევიდნენ პარლამენტში, აი შუა რო გაიკრიფა, ხო გახსოვს ეს პერიოდი? რო გაკრიფეს. ჩვენ ყველა ვიცით, რომ სუბიექტები, რომლებიც ბარიერს ვერ გადალახავენ, სულ რომ ძალიან ახლოს იყვნენ ბარიერთან, არა? სიტყვაზე 7%-ია ბარიერი და აიღო 6.5% რომელიმე პარტიამ.
Rahan man vergadala khabari ari 6.5%. Ai is adamianebi vins khmamis tsam politikul subjekts ikargeba. Magaram ari ikargeba. Sinamduleshi ra khteba, ro dajamdeba es khmebi. Am or subjektze mati protsentebis shesabamisat es dakarguli khmebi gadanatseldeba. Ano, ez monopoluri mdgomareoba, ro otsneba da natsionaluri mozraoba ikneboda da am dakargul khmebs ertmanetshi gadainatseglebten, es gavleli gvaqs ukve. Შემდეგ ნაციონალური მოძრაობის ერთი ნაწილის განწმენდა და ასე ვთქვათ ზენაართან ზიარების შემდეგ მივიღეთ ორი ნაციონალური მოძრაობა უფრო დიდი უფრო პატარა ხო და ამ შემთხვევაში მათ ძალიან კარგად იციან რომ ერთი ბაზა აქვთ ამორჩეულის მათი ხმები არ მოიმატებს არანაირად სამაგიეროდ აი ეს პატარა პარტიები იქნება თუ პატარა მხარდამჭერი მხარდაჭერის მქონე სუბიექტები ისინი თითო მანდატით მაინც შევლენ პარლამენტში და ახლა მინდა გაგახსენო 92 წლის პარლამენტი. კი, ეს რაღაც სამაგიეროა. იმიტომ რომ კი ბატონო. იქ იყო აბსოლუტურად ყველა პარტია, მოქმედი პარტია საქართველოს თუ კი არსებობდა, ყველა იყო წარმოდგენილი, მაგრამ აი ახლავე მინდა რომ ვინმე ქართულ ოცნებაში დაიწყოს ფიქრი იმაზე, რომ ჩატარდება 20-20-ში ეს არჩევნები, შევა ზოგი ერთი მანდატით, ზოგი სამი მანდატით, ზოგი ოთხი მანდატით. თუ ყავთ ისეთი ავტორიტეტული კადრი პარლამენტის თავმჯდომარედ, რომელიც შეძლებს აი ამ მართვას ამ პროცესს. ამ კონსტიტუცია მივიღეთ ჩვენ 95 წლის აგვისტოში, ხო? რო არ ყოფილიყო შევარდნაძე, რომელმაც მოახერხა ეს სხვადასხვა აზრის, სხვადასხვა შეხედულების, სხვადასხვა ინტერესების მქონე თითოკაციანი პარტიებიც კი, რომ ჩვენ მივიღეთ ფართო კონსენსუსით კონსტიტუცია. აი ეყოლება თუ არა ასეთი კადრი? მე ამ გადასახედთან ამას ვერ ვხედავ. თუმცა არც განწყობაა ეგეთი, მაშინ იყო რაღაცა გარკვეული განწყობა, რაღაცა ნაბიჯები იმებოდა და ჯერ ერთი მაშინ იყო 235 დეპუტატი. ძალიან ბევრი დეპუტატი. ახლა არის 150 დეპუტატი. ყველა აი 150 ადამიანის მართვას ეს არის ხელოვნური მართვა, მე იმას კი არა მანიპულირება მოხდეს ადამიანებით. განწყობები უნდა იყოს, ვის რა ინტერესები აქვს, ვინ რაზე წამოვა, იმიტომ რომ კანონმდებლობა მუდმივად ითხოვს ცვლილებებს. შეიძლება კონსტიტუციასაც დაჭერდეს, მარტო ახლა კი არა, მერეც დაჭერდეს რაღაც სრულებები. აი, შეძლებენ თუ არა ამ პროცესს. ახლა სააკაშვილი ამბობს, რომ პატარ-პატარა პარტიებს იყიდისო. Ну, ახლა მე არ ვიცი, მისი აზრით მაინც და მაინც ახლა მოუნდება ყიდვა თუ მერე მოახერხებს ამას, როცა არჩევნების შედეგები დადგება, მაგრამ რატო ფიქრობთ, რომ 100 ადულად შეიძლება ყოველას ყიდო? ყოველას ყიდო, იმიტომ რომ თვითონ ხო ვიცით, ყოლა ფიქრობს თავისი თვალსაჩინო გაფუჭებულობის მიხედვით, ხო? კი, ხო, ნია. არა, რაშია საქმეზე, ჩვენ ნახეთ მათ შორის ნაციონალური მოძრაობის მაჟორიტარები, რომლებიც ყისიერად გადახდნენ ქართულ ოცნებაში, ხო? ხა მე არ ვიცი, ფულით იყიდეს, ლამაზი ღიმილით, ფართოდ გახალილი თვალებით თუ დაჟინებული მზერით? არ მაინტერესებს ეს ამბავი, მაგრამ დაჟინებული მზერა საშიში. გვინახავს, ხო? დია. მაგრამ არის პარტიები, რომლებიც ბარიერს ვერ ცდებიან და ამაში ძალიან ცუდი მაგალითია ჩვენა ქართულმა ოცნებმა 2016 წლის საპარლამენტო არჩევნებს. როცა არც ერთი ყუთი არ არც ერთი ბიულეტენების შეკრა არ გაიხსნა, რომ გადამოწმებულიყო. მათთვის იყო ეს უკეთესი და დარწმუნებულიყო რომელიმე კონკრეტული პარტია, რომ არა, ნამდვილად ყველაფერი სწორად და კარგად არის დათვლილი. და აი ახლა ამ შემთხვევაში სააკაშვილის ინტერესი ძალიან კარგად მესმის, მას რა თქმა უნდა არ უნდა მისგან მისთვის დაკარგული მანდატებია ეს ნულოვანი ბარიერი. ის კარგავს. გამიგეთ? ხო, რა თქმა უნდა ის კარგავს და მე ახლა ეს რაღაც გარკვეული პოლიტიკური დიქტატურის ქვეშ ყავდა ეს პარტიები, ხო, ის იყო მთავარი და ის იყო ეს გამქაჩველი ლოკომოტივი, თვითონ იყო ნაციონალური მოძრაობა. დღეს ამის აუცილებლობა უკვე აღარ ექნება ამ პატარ-პატარა პარტიებს, ხო? მაგრამ აი რაშია საქმე? მოდი ხა აი სავარაუდოდ, რამდენი იყო მაშინ თქვენ დროს ამომრჩეველი ოფიციალურად? 3.200.000. 3.200.000. ამ დროისთვის პრინციპში რაღაც მაგაზე მეტია და არ უნდა იყოს, მაგრამ ნუ კაი. არადა ეს ძალკე პრობლემა არის კიდევ, იმიტომ რომ 2003-ში ხა რამდენი манипуляция იყო, რამდენი სიყალბე ტყუილი და ასე შემდეგ, ხა აღარ შევჩერდები, ერთს გავახსენებ ყველას, უფრო რომ 2003 წლის საპარლამენტო არჩევნების შედეგებით 6 პარტია მოხვდა პარლამენტში. სულ ცოტა დააკლდათ მრეწველებს. სულ ცოტა.
Armoin domesas ekspertული პარლამენტი, სადაც ყველა იძულებული იქნებოდა ერთმანეთისთვის გაეწია ანგარიში. Და ეს იქნებოდა კონკურენციარიანი პარლამენტი. აი ეს განსხვავება. აბსოლუტური უმრავლესობა ნულოვანი ტოლერანტობა, რასაც მინდა ვაკეთებ და ასე შე. რა თქმა უნდა. ასე წა ეს არის პრობლემა. მოტყოდა მაშინ ხალხი. მოტყოდა, მაგრამ მე მაშინაც უთხარი მათ ნაციონალურ მოძრაობის წარმომადგენლებს, რომ ეს ეხლა სუცოტა ხარი და მალე დაინახავთ, რომ ხალხი გაერკვევა და მიხვდება სატყუილე, სატსიმართლე და როგორ არის. ასეც მოხდა ეს, გარდაუვალი იყო სხვანაირად ვერ იქნებოდა. ახლა დღეს დღევანდელი ვითარებით პარტიებს ეძლევა შანსი და ეს არის ძალიან კარგი შანსი, იმიტომ რომ რაც უფრო ჩვენ არ ვართ ახლა დიდი ბრიტანეთი 100 წლოვანი რამდენიმე ასეული წლის პარლამენტარიზმის ისტორიით, ხო? თითოეული პარტია, რომელიც იდეაში ბარიერს ვერ ძლევს, მაგრამ აქვს გარკვეული მხარდაჭერა 10-12000 ხმა, ხო? დაუძრეთ. ეს ნიშნავს, რომ რაც მეტი ასეთი წარმომადგენელი შევა, მით მეტი ადამიანის თვალსაზრისი იქნება წარმოდგენილი. ეხლა დღეს ატყდა უკვე ლაპარაკი, რომ ჰომოფობიური და რუსეთიდან დაფინანსებული პარტიები მოხდება პარლამენტში. ეხლა ჰომოფობიაზე ცალკე ვილაპარაკოთ. არა, კაცი ჭამია ნაციონალური მოძრაობა. არა, ის არის არითრუება. იმით ლაპარაკია, ისა გიგაბოკერია. არა, კანონს არ შეურაცხია ამათ და ამიტომ შენებრად სარგებლობენ, ხო? კი ბატონო. ხელგაკეთებით რუსეთიდან თუ ნებისმიერი ქვეყნიდან ფინანსდება პარტია, ეს პირდაპირ არის კონსტიტუციის საწინააღმდეგო მოქმედება. თუ იცი ასეთი ფაქტი, გამოიძიე და შესაბამისად დასაჯე, როგორც კანონი გეუბნება. ეს უბრალოდ აკრძალულია, თუმცა სხვადასხვა ქვეყნებიდან საარჩევნო პროცესში ფული ყოველთვის იღორებოდა. იგივე 2003 წლის არჩევნებზე მილიონობით დოლარი დაიხარჯა სხვადასხვა ფონდებიდან, სხვადასხვა საერთაშორისო სტრუქტურებიდან და ამით ყველაფრით სარგებლობდა მაშინდელი ოპოზიცია, შეერთნას არავინ არ ახმარებოდა მაშინ. და თვითონ ბიზნესმენებმა თქვა, ხა ეს იმისი ფულები გარყო, ჩვენ ფულები იყო სოროსის ფულებზეც, ხო? თვითონ თქვა ხა, ჩვენ ხო არ უგინე. ხო, მაგრამ მათმა რევოლუციის შემდეგ, როდესაც გახდა საჭირო სახელმწიფო სტრუქტურების დაფინანსება, მე ვლაპარაკობ რევოლუციის მზადების პერიოდს, იგივე კომარა. მე ვფიქრობ, რევოლუციის მზადების პერიოდზე იყო მასშტაბური შესაძლებელია. მაშინ თქვა, არა, მაშინ არ იყო რუსი ოლიგარქი. ეხლა გახდა. ეხლა გახდა, ხო, აი ეს არის კი. და რამდენი დაჭირდა პროექტს აფინანსებინებდნენ, მაშინ ქართველი მდიდარი ხელმოქმედი იყო და მე უცებ რუსი ოლიგარქი კლენიდან მართული. მაგრამ მაინც აი რამდენი დასჭირდებათ პარტიებს ხმები? არ მოპასუხეთ დღეს იდეაში უნდა იყოს უფრო ნაკლები, ხო? მაგრამ არ ვიცი უკვე რამდენია რეგისტრირებული. 150 ის რომ 150-იან დეპუტატ პარლამენტში მოხვდნენ, ხო, გარკვეული რაღაცა, ხა მინიმუმ 10000 ხმა მაინც ჭირდებათ. არა, ეხა ეს ზუსტად მე ვიტყვი. დაახლოებით კანონის მიხედვით ხმები ითვლება მოსული ამ მრჩევლიდან. თლიანიდან კი არა, ადრე იყო ასეთი კონსულტაციები, ესეც ესეც შეიძლება შეტანილი, რომ უბრალოდ კანონში არჩევნების შესახებ იყო ჩადებული, რომ 50%-ზე მეტი უნდა გამოცხადებულიყო, თუნდაც ერთი კაცით მეტი ადამიანი ჩატარებულად ჩათვლილიყო. მე ეს მოიხსნა ეს ბარიერი და დღეს ახლა უხეშად რო თქვა, სულ 10000 კაცი რომ მივიდეს არჩევნებზე, ეს 10000 იქნება 100% მოსული არჩევნებზე და იქიდან დაითვლება. ამიტომ ზუსტ ციფრებს ვერავინ ვერ იტყვის, სანამ არ ვნახავთ რამდენი ამორჩეველი მიდის. თუმცა ეს ნულოვანი, ეგრეთ წოდებული ნულოვანი ბარიერი, აი უხეში დათვლებით 0.6-დან 0.7-მდე პროცენტს წარმოადგენს საერთო ამორჩევლს. აი იმიტომ თქვი, მე უხეშად 10-12000, მაგრამ ეს არის ძალიან პირობითად ნათქვამი. კი ბატონო. ნანა, მოდი ცოტა ხანი სარეკლამო ჭრაზე გავიდეთ და მალე დაბრუნდებით ეთერში, დაგველოდეთ, დაბრუნდებით და საინტერესო თემაზეც გადავალთ. დროები. ჩვენ დაბრუნდით ეთერში და მინდა გითხრათ, რომ შემოგვიერთა ბატონ მამუკარაშიძე, გამშთობისა მამუკა, გმადლობთ. გამშთობისა, უკაცრავად დაგვიანებისთვის, მაგრამ ეს ობიექტური მიზეზია. კაცებს მეორე ნაწილში შემოგვერთდებოდით. მამკა, თქვენი ინტერვიუ წავიკითხე, თქვენ ამბობთ და ნანამაც აღნიშნა, რომ ეს იყო პროვოკაცია, წინასწარ განსაზღვრული პროვოკაცია, ხო? საუბარია იმაზე, რომ დიდი ხანია ამ თემას ეგ პარლამენტში ყველა მიწოდა და საკმაოდ მომზადებულებით დახვდნენ ამ მომენტს და თქვენი აზრი მაინტერესებს, აი რა შეიძლება, როგორ ახსნით თქვენ მამკა არაშიძე, აი ამ ფინალი, აი შედეგი მაინტერესებს, ეს ყველაფერი. კი, მაგრამ ეს ხო გაცილებით ცუდად განვითარდება, ვიდრე ეხლა რაც ხდება.
გასაგურველია. ხო და ვიღაცას მოკლევადიანი შედეგი ჰქონდა, ვიღაცას გრძელვადიანი, ვიღაცა ვინც ისე ვთქვათ, თავის პოლიტიკური ვიწრო ინტერესებისთვის იბრძვის, იმან მიაღწია თავის შედეგს, რომ შეარყია ხელისუფლება და აქედან გამომდინარე თავისი მოიგო, ხო, თავის სახელი და მდგომარეობა განიმტკიცა. Да ви гаса винс кулуарებშია და არ ჩანს და ვისაც უფრო გძელი უფრო ისეთი ქონდა ფართო ინტერესები ქონდა ამაში ჩადებული და სორს მომავალი იმისთვის ჯერ არ დამთავრებულა პროცესი ეს პროცესი გძელდება მე ვთვლი რომ აი ხა რომ თავიდა რომ მოუყვეთა რა ყურადღება მივაქციოთ რამოდენიმე საეტაპო მნიშვნელობის მოვლენაზე გავამახვილებთ თქვენ ყურადღებას აი პირველი მთელი წლის განმავლობაში ეს თემა მშვიდარი მამების მუსირებდა რა. გასაკვირველია, ვინც ყველამ ამუბედურება, ამ ორი ადამიანის უბედურება, როგორც უნდა და ისე გამოიყენა ოპოზიციას გულისხმობ. დღეს ხოშორი ძალიან საინტერესო ასე ვთქვათ შეფასება მისცა თვითონ სარალიძემ ამ ამბავს. ხო. 20 აპრილს მოხდა სხვადასხვა კარგი დამთხოვა, საინტერესო დამთხოვა 20 აპრილს მოხდა ეს ნობილი ამბავი პანკისის ხეობაში. ამას რა სკანდალი მოყვა გახსოვთ. ამის მერე იყო გარეჯის ხანგრძლივი სკანდალი. ხოშე როცა ხდებოდა ერთი სკანდალი, მეორე სკანდალი უკვე არავის აღარ ახსოვდა. მაგრამ ეს დუღილის შენარჩუნების გამო, აი თქვა ამ თვითონ კონკრეტულ სკანდალს გარკვეული დრო ხონდა. მე გინდათ მითხრათ რომ LGBT სკანდალმა გადაფარა გარეჯი? გასაკვირველია გადაფარა. მიუხედავად იმისა რომ ახალი ტრაგედია რას მაგრამ ამაშია საქმე. მერე გადაიფარა, იმიტომ რომ შესაბამისად ამას პასუხი ჭირდებოდა რა და მოგესალმებით რა ამბების დატრიალება. ეხლა უკვე მეოთხე თუ მეხუთეა ამ დაგვარი, ხო? ეხლა ამას ყოველას ჰქონდა მიზეზი, განა არ ჰქონდა. ყოველას ჰქონდა მიზეზი და ყოველ შემთხვევაში ხელისუფლების მხრიდან დაშვებული იყო გარკვეული შეცდომები, რაც უნდა ამას ლაპარაკი ცალსახადა. ეხლა საერთოდ ტრაგედიი დამთავრდა ეს ყველაფერი, ხო? აქედან გამომდინარე მე არ მგონია რომ ეს იყო მხოლოდ აქაური ძალების მომზადებული მთელი ეს ღონისძიება, მე ვთვლი რომ ხვებიც იყვნენ ჩარეული, ბევრად უფრო ისეთი საქმეში ჩახედული ადამიანები, ცოდნენი მეთოდოლოგიის და ტექნოლოგიების, რომლებიც ამ სიტუაციას ამუშავებდნენ. მე არ გამომრიცხავ, რომ აქ ძალიან აქტიურად იყო ჩართული, თქვა ორი ქვეყნის უმცირე სპეცსამსახურების წარმომადგენელი. ერთი ამ ქვეყანაში ავსოთ რუსეთს გულისხმობ, მეორე შესაბამისად მეორე მძიმე წონასანი, რომელიც რეგიონში ერთ-ერთ სერიოზულ მოთამაშეს როლს ასრულებს. მე არ შემიძლია დავასახელო ფაქტები, მაგრამ აი გაიხსენეთ გამონათქვამები თვითონ. გაიხსენეთ როგორი შეფასება ჰქონდა მაგალითად თუნდაც კარასინის, ხო? კარასინის სიტყვებით ესე იყო, რომ უახლოეს მომავალში საქართველო ნატოში გაწევრიანებისკენ მიდის. თან სხვადასხვა ინფორმაციით, ამერიკელების, ამერიკის შეერთებული შტატების ხელმძღვანელობის მიერ გარკვეული ნაბიჯების გადადგმა იყო დაგეგმილი, ან არის დაგეგმილი შემოდგომაზე. ანუ წლის მიწურულს. უკვე ამერიკელების მხრიდან. ეს ამერიკ ნატოსთან დაკავშირებით. კი ბატონო, რა თქმა უნდა, ეს გამომდინარე ფუნდანატიასაც უკავშირდება. მე გახსოვთ დუგინის პოზიციის უეცარი ცვლილება, ზოგიერთი მისი მეგობრის პოზიციის უეცარი ცვლილება, ეს ისე მარტივად არ ხდება. გარკვეულ მეთოდოლოგიურ ჩარჩოში ჯდება ეს ყველაფერი. შესაბამისად, ამერიკის ზოგიერთი წარმომადგენლის აღშფოთება განსაკუთრებული თბილისის კი არა საქართველოსი რუსი ტურისტების მომატებით და რუსების მიერ საცხოვრებელი ფართის შეძენით. ამ შემთხვევაში მე კონსტატაციას ვაკეთებ ფაქტების და მეც არაფერს. ხო და რაც შეეხება თვითონ იმ ეპიზოდს, რომელიც იმ დღეს მოხდა პარლამენტში. Ну ხო მე დღის წესრიგი მე რომ ნახე, აზრს ეს მოხდა. იქ არ წერია რომ ტრიბუნაზე უნდა ყოფილიყო. იქ წერია რომ ტრიბუნაზე უნდა ყოფილიყო ეს მეორე ბერძენი, რომელიც ხელმძღვანელი ასევე ამასაბლის. კაი, გაუშ ბერძენი არის გენერალური მდივანი და ეს გავრილოვი არის თავმჯდომარე ამასაბლის. და რუსეთი იყო საერთოდ წელს რუსეთი იყო. კი, გასაკვირველია, ძალიან კარგად ვიცი მე ეს ამბავე, მაგრამ ესეც მე იმას კი რომ რატომ მოხდა გავრილოვი ეს მე საერთოდ მე კითხვა პირველივე წუთში დავსვირო რატომ მოხდა საერთოდ პარლამენტის შენობა ხო, აი ნანამაც ყოფილი. ეს იყო თო რისკი არა გავრილოვი და ხო, ესე იგი დღის წესრიგში რატო ეწერა მეთქე ამას? გეკითხულობ. ვერავინ მომცავს პასუხს, რატო ეწერა ისეთი რამ, რაც სინამდვილეს არ შეესაბამებოდა. რა საიდან გაჩნდა იქ ის მეორე სკამი? ვიღაცა ხო ჩართული იყო მამის მომზადებაში, არა? ყველა გამოდის, რომ დღეს არავინ არაფერი შემთხვევით მოხდა ეს ყველაფერი. ყვილი ეს ამბავი.
ვიღაცა ჩართული იყო ამ ამბავში მე მეც მელი ამის გამოძიება არ არის ამის გამოძიებას და ლაკამდე ამის გამოძიებას არ რაუნდოთ მე მაგალითად გეტყვით ახლა გავაგზელებ ისეთ რამე სად შეიძლება ჩვენ მაყურებელმაც და მსმენელმა არ იცოდეს ხო ოდესაც მოხდებოდა აქ აი ეს უბედურება და ტრაგედია რაც მოხდა მოედანზე რეალურად ერთ-ერთმა მოქალაქემ რომელიც თავის დროზე ძალიან სიმპათიით იყო განწყობილი ერთ-ერთი ოპოზიციური პარტიის მიმართ, ნაციონალური მოძრაობის მიმართ, უბრალოდ მეორე დღეს მითხრა, რომ მე ვთქვა, რატო გიკურსო ქუჩაში, რომ გამოვედიო და რომ შევხედე ამ პოლიციელებსო, ნახეო ეს პოლიციელები, დავინახე იქ ერთ-ერთი თავარი მომწესრიგებელი სიტუაციის და ესე დამლაგებელი ჯერ არ იყო აქციის წინააღმდეგ კონტროლირებები დაწყებული, არის იყო ვანამერაბიშვილის მოადგილის ძმა. ეს ის იყო შინაგან საქმეთა მინისტრი. ისევ შინაგან საქმეთა სამინისტროშია ეს, რაც თავარია. ეს ერთი ჯგუფი, მეორე ჯგუფი იყო მაშინდელი ქალაქის სამართველოს უფროსის გარემოცვა. მე არ მიკვირს, რომ ეს ამბავი მოხდებოდა. როცა ხედავ, რომ სპეცნაზის ერთ-ერთი ხელმძღვანელი არის ისევ ის ადამიანი, ვინც იყო 26 მაისის დარბევაში. დარბევის დროს. მე საბოლოო ჯამში მაქვს უფლება ეჭვი დავიტოვო, რომ ეს ადამიანები სუმცირ არაკეთილ სინდისერად იქცეოდნენ იმ სიტუაციაში. კი, მაგრამ მადლობა ვის ამისთვის? რას ქვია მადლობა ვის ამისთვის? ხო, აი ისინი რომ დღესაც იქ არიან. მე მაგას ვლაპარაკობ, რომ ეს არის ყველა მე არაერთხელ მითქვამს ამ სტუდიაში და ერთხელ მე ვლაპარაკობ ამაზე და ყველა მითქვამს არაფერი. არაერთხელ მითქვამს, რომ რაც ხდება ქვეყანაში, რაც შეცდომაც არ უნდა დაუშვას, ვინმე ხალხმა მაის პასუხისგებელი არის ყველაფერზე ხელისუფლება და ხელისუფლების ბრალია ეს ყველაფერი ამას ვამბობ და ხელისუფლებამ უნდა ზიდოს თავისი პასუხისმგებლობა ყველაფერზე მაგრამ ამ შემთხვევაში მე მინდა რეალური სურათის კონტურები გამოვაჩინო ორივე მხრიდან ხო ეხლა რა თქმა უნდა ამას ლაპარაკირო ეხლა აი ცი როგორ არის რომ აბსოლუტურად უთანაგრძნობ და გვერდით უდგევარ იმ ადამიანებს ვინ დაზარალდა იმ ახალგაზრდებს მით უმეტეს და რასაკვირველია ძალის გამოყენებას გადამეთ გადაჭარბებაზე ლაპარაკი არ შეიძლება რასაკვირველია გადაჭარბებული იყო ძალა მე ხო ხედავდი მე რა ხდებოდა პირველ ეტაპზე რასაკვირველია შტურმი იყო შენობის და რა თქმა უნდა ეხლა ამას ლაპარაკირო პოლიცია ძალა უნდა ეხმარა მაგრამ ძალის ხმარებასაც გააჩნია ხო ერთია როდესაც შენ პროფესიულად აკეთებ ამას და მეორე როდესაც სადისტურ გამოვლენებას ახდენ ხო და ყველა პოლიციელი ასე არ იქცეოდა სხვა წარმოგდენთ ყველას თავში რო ესულა მაშინ დახოცილები გვეყოლებოდა არა რა თქმა უნდა ერთ-ერთი ქალბატონი წერს რომ ძლივს ომში გადარჩენილი ჩემი შვილი ხედავდიო წყალს როგორ აზრდა და როგორ ესე იგი უვლიდა იმას და კინაღა მომიკლესო ხო დიდი პროვოკაციის მონაწილენი ვიყავი ყველანი ყველა ეს მინდა თქვა და ეს არის გამოსაძიებელი ძალიან მნიშვნელოვანია ეს პროვოკაცია და ვინ არის მეხუთე კოლონის წევრი ხელისუფლებაში და ოპოზიციაში ვინ შეასრულა ეს ბრძანება რომ აი აქამდე მისულიყავდი ეს ამბავი დამთავრებული არ არის არ არის დამთავრებული თუნდაც იმიტომ რომ ხედავ რომ ესე იგი ჩვენ ხშირ შემთხვევაში ჩვენი მაყურებელი იქნება თუ ჩვენი საზოგადოების წევრი არ უყურებს რა ხდება გარეთ და გარეთ არის ძალიან სერიოზული გეოპოლიტიკური აი სწორედ ამასთან დაკავშირებით მინდა კითხოთ ჩერჩენკოს მაქსიმ ჩერჩენკოს წერილებს გამოქვეყნა ძალიან საინტერესო სპარსეთის სკოლასთან და ირანთან ამერიკა ირანის ურთიერთობებთან დაკავშირებით აი სპეციალურად ამოვიწერე რომ არაფერ შემიშალოს საუდის არაბეთი თურქეთი დაუშვათ პაკისტანი ავღანეთი ამათ ყველას ხო აქვს რაღაცა თავისი პირადი პრობლემები და ამიტომ რჩება საქართველო რომელიც არის იდეალური варіанти, ასე წერს შევჩენკო და ამბობს რომ მითუმეტეს ირანელებმა უკვე ხო საქართველოს ირანთან ომის მთავარი ფაქტორია. ეხლა არა, შევჩენკო ცოტა ძაბავს ისე. შეიძლება ხო ძაბავს, მაგრამ არის ამაში ერთ-ერთი პატარა ფაქტორთაგანია, პატარა ფაქტორთაგანია. უბედურება ჩვენი რაში მდგომარეობს, ის საბოლოო ჯამში ესე გამოდის. რომ ჩვენი გეოპოლიტიკური ვითარების გამო გეოპოლიტიკური აქტიური სივრცე ხდები. სახელმწიფო კი არა სივრცე. რომელიც ორივესთვის არის საჭირო და მნიშვნელოვანი. ხო, აი დაუკვირდი, როცა 91-12 წლის ნიშნაზე ხელისუფლების დამხობა მოხდა, ხო, მრგვალი მაგების. ეს ის პერიოდია, როცა პირველი ერაყული კომპანია დაიწყო, ხო? ვისეცალა საქართველოსთვის და ასე შემდეგ. მერე როცა სოხუმი დაეცა, იმ დღეებში ზუსტად შტურმი იყო თეთრი სახლის მოსკოვში. ელცინმა რო ზარბაზნები ესროლა და ტანკები გამოდო. ხო.
მერე იყო 2003 წელს მეორე ერაყული კომპანია იყო და ჩვენს მოუყევით ამ სიტუაციაში, ახაც გადატრიალდა ხელისუფლება. ანუ იქნება ხოლმე ეს დაძაბულობის კერები, რომლებიც ერთის მხრივ ჩვენს სივრცეს ააქტიურებს მართლაც, მაგრამ მეორე მხრივ ჩვენ იმდენად უკანა პლანზე გადავდივართ იმ გლობალურ დიდი მოვლენების ფონზე. ხო, და ხდება ყველაზე ხე შევჩენკოსთან რაც არის ნათქვამი, მან ერთი ძირითადი თეზაა მთავარი ჩემი აზრით, ის რომ საქართველოს რისკი ის რომ გახდეს პლაცდარმი სხვადასხვა ძალების შეტაკება. აი სწორედ ეს არის ყველაზე დიდი. და აი ნახეთ ამის გაგრძელება სავარაუდოდ ასეთი იქნება: ახალი არჩევნები საქართველოში და ამერიკის საელჩოში საიმედო აგენტურით შევსებული ოცნებისა და ნაციონალების სიებით წარმართება. ამის შემდეგ პარლამენტი მიიღებს რუსული აგრესიისგან თავის დასაცავად საქართველოს ტერიტორიაზე ამერიკული ჯარის შემოყვანის გადაწყვეტილებას. ჯარების შემოყვანის შემდეგ ინაძე დაწყვეს გადაწყვეტილება რეალურად იქცევა. რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში საქართველოს ბედი არავის აღელვებს. ამის შემდეგ მოსკოვის ერთადერთი გამოსავალი რჩება ომი და ტერიტორიების დაპყრობა, მაგრამ ეს ჩიქია, საიდანაც გამოსავალი არ არსებობს. შეიძლება ეს გადადო ეგამბავი, მე უფრო სავარაუდო უფრო მალია ეს ყოველ შემთხვევაში. ეხლა პრინციპში სახელმწიფო დარტყმას ვინ არაფერი ედგა, ბოლო მომენტში შეჩერდა შეცვალეს გეგმები. მაგრამ ეს არის კატასტროფა იქნება რეგიონალური მასშტაბის კი არა მსოფლიო მასშტაბის. და ამ კატასტროფაში ჩვენ გარკვეული მცირე ფუნქცია გვაკისრია. კიდევ ერთხელ ვინაობ, როგორც სივცეს და არა როგორც ქვეყანას. იმიტომ რომ ჩრდილო ირანის თქვათ სამხედრო მიმართ სამხედრო ოპერაციების ჩატარება ბევრად უფრო მოსახერხებელია. აქედან ვიდრე თქვათ სპარსეთის ყურიდან ან სპარსეთის ყურის ქვეყნების ტერიტორიებიდან. ხო, იმიტომ რომ მათ თავიანთი პრობლემები აქვთ იქ. არა, თუ პრობლემაში არ არის საქმე, უბრალოდ ტექნიკურად გულის. ხო, დიახ. ხო და ესე იგი, ნუ ხო ხედავთ ეს ყველაფერი, ეს თემები არის, აი ერთი თემა რო აიღო და ნაკლი სპორტი. პრინციპში კულუარულად დახოცეს ერთმანეთის ამ მსხვილეს მომთამაშე, აი ეს სპორტი აშენებულიყო თუ აშენდეს თუ არ აშენდეს. და ესე ხდება. ჩვენ ამას შეიძლება ვერ ხედავდეთ, მაგრამ მე მინდა რომ ჩვენ ასე ვთქვათ ხატოვნად რო ვთქვა პლანეტის მაჯისემაზე გვედოს ხელი და ვიცოდეთ რომ ისე ჩვეულებრივად არაფერი ხდება. ყველაფერი არის ერთი ზიარ ჭურჭლის კანონით მოქმედებს და დღევანდელი ამბავიც რომელიც არის ასე მარტივად არ დამთავრდება მით უმეტეს რომ ყველა პროგნოზი ძალიან ძიმე ივლისი გველის ძალიან ძიმე ივლისი ანუ რას ფიქრობ და შენ ესე ფიქრობ ნანა რომ ეს ასე მარტივად არ დამთავრდება თუმცა თითქოს უკვე ჩაცხრა ნებათა ღელვა პროპორციული არჩევნები ეს ხო ტალღები ვიტყვი რაღაცეთ არის ხო რა ჩამოთვალა მამუკამ ხო ეხლა ეს ჩაცხრომისკენ წავად წამოვა ახალი თემა რაღაცა და არანაირი პროვოკაცია არ გაგიკვირდეთ, იმიტომ რომ ეს ხალხი არის დახელოვნებული ამაში. აი მე გეუბნებით რომ მე მაგ მაგალითად ძალიან დიდი შიში, რომ ეხლა ერთ 60 რუს ტურისტს ემენ ქუჩაში, არ შეიძლება მოგლანგიდებოდ. ეხლა მე რას ვლაპარაკობ, ის როგორ არის რითავარ გაჯერებული. საკუთარი ინტერვიუ მაქ მაჩვენეს დღეს, ჩემი 2008 წლის 13 ივლისის კვირის პალიტრაში. სადაც ზუსტად აღწერ თურმე მე არც მასოვდა მოვლენებს 8 აგვისტოს. ეხლა იმიტომ კი არა რომ ვანგავარ. უბრალოდ მკარნახობს ესე გამოცდილება და სიტუაციის გამითარების ლოგიკა. ერთადერთი აი ამას გულისხმობ სხვას არაფერს, მართლა იმიტომ რომ არავის მეტი არ ავარ ნამდვილად. უბრალოდ სხვა სხვებმაც თქვა ეს მარტო მე ფელგენ გაუერმა დაწერა მახსოვს. და ვინ კითხულობს რამეს, მაგრამ ნუ აი და დაწერა. და აკაურებას ბევრმა თქვა, მაგრამ აი აქედან გამომდინარე, როდესაც ხედავ ტიპიურად ერთი და იგივე სქემით გამითარებულ მოვლენებს, ყოველთვის მიბიძგებს ხოლმე ესე იგი უარესობისკენ. გძნობ, რომ როდესაც ხედავ ხელოვნურობას თანამოქმედების, ხვდები, რომ ეს აქ სერიოზული ხალხია, ჩარეული და აბსოლუტურად სხვა მიზანი აქვს და არა ის, რომ თქვათ გახარია იქნება თუ არა ხელისუფლებაში. ora საინტერესო ძალიან საინტერესო მაგალითად სხვა მიზანი ანუ ამბობ რომ შეიძლება რუსი ტურისტები თავდასხმა მოხდეს და მოგვანკეთებს რუსი ტურისტები უკვე იყო ასეთი ფაქტები და მაგრამ ამას არ მისცემია ესეთი განსაკუთრებული შეგრადობა თუ დაჭირდა რუსულ მხარეს თვითონ შექმნიან ამის ფაქტორს და შეგრადობასაც რასაკვირველი შეიძლება მის მიანიჭებ რომ არ დომოდა რუსეთის ეს ხო ხედავთ როგორი სიტუაციაა ესე გავრილოვის შეურაცხყოფის გამო გავრილოს დუმაში ვერ პოულობენ საერთოდ არავის არ ახსოვს სვიც და კარგია 4 წელი მოინდომა დეპუტატობა თავი გაიგიჟა და ბოლო-ბოლო აი ხვეც ნამუდარით ხათრით შეიყვანეს პარლამენტში კომუნისტურმა პარტიამ ნუ კაცმარიცის რამდენი გადაიხადა და ეს კაცი გახადეს
ისე ცნობადი რომ დღეს მოკლედ ამერიკული და დასავლური პრესა ამ კაზე ლაპარაკობს ძირითადად და გავრილობის ფენომენი შეიქმნა ასეთი ტერმინი. გავრილობის ღამე, გავრილობის ფენომენი. მე ხო ის მინდა გითხრათ რომ აი ამ კაცს რომელიც არაფერს არ წარმოადგენს პრინციპში ფიგურად იქცა და ცოტა სხვა რამის კომენტარი მაგრამ უკვე ამერია. არ უშეს მე ის მინდა უბრალოდ თქვა რომ ძალიან ძიმე ვითარებაა შექმნილი. აი ისევე მოხდება ხო რუსულმა მედიამ აქცია ხო განსაკუთრებულ ფიგურად და რუსული მედია ასეთი სათაურებით გამოვიდა კიდევაც პაგრომ რუსკიხ თბილისი ვინ პაგრომ რა ხა კი შეურაცხყოფას მიაყენეს სხვა მაგრამ ეხლა აი მოხდება მართლა პაგრომ და აუცილებლად მოინდომებენ ამის გაკეთებას რა არ გაუკეთებიათ თუ რა კი ბატონო რეზუმე ნანა რეზუმეს გაკეთება აქ ცოტა ნაადრევია ხო მაგრამ ნუ აი ხა დაუკერტ რაღაცას რაღაც ერთი ეტაპი თვითონ დამთავრდა მაინც ხო ერთ რაღაცას დავაკვირდეთ მე ნაციონალური მოძრაობა და მისი მეგობრები და თანამოაზრეები როდესაც პროვოკაციას გეგმავენ და აი ეს უნდა თქვა და დამსახურებულად უნდა აღნიშნო ყოველთვის გეგმავენ რამდენიმე მიმართულებას აქ ვარიყო მარტო ამბის ატეხვა და დროში შემოხვევა და პატრიოტიზმი და მჯიღისცემა აქ კიდე ერთი გათვლა იყო უამრავი ოჯახი არის დღეს ტურიზმზე ჩამოკიდებული საქართველოში. უამრავი ბანკის კრედიტები აქვს აღებული სეზონის წინ. ეს ყველა განაცხენდება ქართულ ოცნებაზე, იმიტომ რომ ხელისუფლება ქართული ოცნებაა და ესერი ფიქრობენ, ვარაუდობენ და ცდილობენ რომ გადაიყვანონ თავისი ამორჩევლის რიგებში. ეს ხო მარტო პატარა სასტუმროები არ არის. ეს არიან გადამზიდავები, ესენი არიან პროდუქტით მოვაჭრები, რომლებიც ავარაგებენ ამ სასტუმროებს. პატარ-პატარა რესტორნების პრობლემა. რა თქმა უნდა, ყველაფერი ეს. ეხლა მე ძალიან გული ამიჩუყდა, რომ ლიტვამ გამოგვიცხადა სოლიდარობა და თქვენ ყველანი ჩამოვლენ და აქ დაისვენებენ ევროკავშირიდანაც თუ გაიზრდება ტურისტების ნაკადი მაგას რაჯობია, მაგრამ გავითვალისწინოთ ერთი რამ. ჩვენი ინფრასტრუქტურა ტურისტული, რასაც ქვია, ქვედა დონეს გულის ხმობ მას რუსი ტურისტი აიტას. ის არ არის ისეთი მომთხოვნი, როგორც არის გერმანელი, ევროკავშირის სხვა ქვეყნების წარმომადგენელი, ივერ ლიტველიც კი. და ამდენად ის ადამიანი ჩამოდიოდა, მისთვის ეს უფრო იაფი იყო და რუსები კარგად ხარჯავენ ფულს, სადაც კი ჩადიან ეს ცნობილი ამბავია, ხო? და ამის კომპენსირება სხვა რაღაცით იქნება ძალიან რთული. შემდეგი ნაბიჯი ღვინის კონტროლი. უკვე დაიწყეს. ხო, დაიწყეს განკაცებული. ხო, გაიზარდა ფალსიფიცირებული ღვინო რუსულ ბაზარზე და აქედან გამომდინარე. ეხლა ტურისტებს ნაკავშირებს მაინც შეესწრება მინდა შევიტანო. რუსი ტურისტი ყველაზე მეტია, მაგრამ ზოგიერთი სხვა ქვეყნის წარმომადგენელი უფრო მეტს ხარჯავს ვიდრე ერთად რუსი ტურისტები. საქმე იმაშია, რომ რუსი ტურისტი ზუსტად აი ამ კატეგორიას წვრილ საშუალო ბიზნეს ისტორია. აი ახლა ესეთი ხუთ ვარსკვლავიანი აზერბაიჯანი ყოფილა, ხო? კი. ხუთვარსკვლავიანი სასტუმროების სტუმრები ისინი არ არიან. ხუთვარსკვლავიანი სასტუმროები და მათი ინფრასტრუქტურა, სარესტორნო და სხვა ისევ ისე იმუშავებს, როგორც მუშაობდა იმ კონტინგენტზე, რომელზეც მუშაობდა, ანუ ევროპელი იქნება თუ აზიელი და ასე შემდეგ. აი ზუსტად ეს არის, თან რუსი ტურისტი იყო აი ამ წვლილი მეწარმეების, ესე იგი მთავარი მასპინძელი. არ არის გადამწყვეტი რაოდენობა არა აქვს ბიზნესში დაახლოებით 15-17%-ია ტურისტულ ბიზნესში რუს ტურისტებს. ამით არ წავიშლებით, მაგრამ მე ამ შემთხვევაში რუსულ ტურიზმზე არ მაქვს მარტო ლაპარაკი. რასაკვირველია, მძიმე დარტყმა მიადგება ამ ხალხს თასახად, მიუხედავად იმისა, რომ დაბალი პროცენტია, მაგრამ ეს ამ ხალხზეა განს. და მეორეც ერთი ის, რომ მე ვარაუდობ, რომ უფრო ვარეს ისკენ წავას. ხო, ესოს არ მითქვი ასეთ რამ ამ სტუდიაში, ყოველთვის ვთქვი, რომ ვიყო ოპტიმისტურად. უფრო უარესად რა ასე. ყველა აი, არა, მე არ ვერ ვიტყვი ამას, იმიტომ რომ მე არ შემილია ამის თქვა, მაგრამ ის რომ პროცესი არ გაჩერდება და რუსეთი მოინდომებს უფრო მეტი დივიდენდის მიღება შექმნილი ვითარებიდან და უფრო მეტად მოინდომებს ქვეყნის შევიწროებას, ეს ფაქტია, რომ ქართველებმა არ გაბედონ ირანისთან კონფლიქტის შემთხვევაში ის როლი ითამაშა, რომელიც წარმოუდგენია უკვე მეორე მხარეს. და მით პლუს ნატოსთან დაკავშირებული თემაც, ესე თქო, არ იყოს ისეთ. აი დღეს თუ მე არ გინახიათ, ხო, ის გუშინ იყო. ეთერი ეძლებოდა თემას ток-шоу და მოიწა რაგვარია წამყვანი, ეხლებოდა თემა საქართველოს ნატოში უნდა გაწევრიანდეს, თუ არ უნდა გაწევრიანდეს. აი ამაზე იყო და ის ციფრები მოყავდა, ძალიან კომპეტენტური ხალხი იყო და მოკლედ ძალიან რასასიამოვნო სასმენი იყო ეს ყველაფერი იმ თვალსაზრისით, რომ ძირთადი ლოზუნგი იყო კაგულკანი კარმი მოტრი. აი და ეს იყო ან საქართველოს გინდა გადავსვიდა და ინდივის გააკეთებს. და ძირთადი ეპიზოდზე საუბარი და 2008 წლის გაზაფხულზე. ცახსახათ არის სცენარი. რა არის? აი ეს ყველაფერი და მაგრუსული და თავარი უბედობა იმაშია რომ ჩვენ ცრა თუ არ ხელისუფლებაში ყოველ სრულიად უპასუხისგებლო ძალა
რომელიც საკუთარ ხელისუფლებაში ყოფნის გამო ყველაფერზე ხელის მომწერია, მას სახელმწიფოს ინტერესი არ ამოძრავებს. მას პირადი ინტერესი დღესაც ესეა. იგი პარტიკულარული ინტერესია, ის რომ დაბრუნდა ხელისუფლებაში ნებისმიერ ფასად. ეხლა ესო გაგეღვიძება თუ და 20 კი არა 100% ექნებაო ოკუპირებული კარპანტერმა რომ დაწერა. ხო, ესე რა კარგად მოდიში და მოდიში და მთელი ეხლა ვიღაცამ კიდევაც დადო ამას ენა სოციალურ ქსელში ვანომერაბიშვილის გამოსვლა, რომ ფულსო სუნი არა აქვს ეს ძველი რომაული გამოთქმა და მე რა რუსულიფულიო ჩაირა ძალიანაც კარგიო. ყველაზე სერიოზული ობიექტები მე მივყიდე რუსეთს. არა, ეს აბსოლუტურად უზნეო პოლიტიკური თვალსაზრისით უზნეო საზოგადოება, საშინელება უბრალოდ. ეხლა დღეს საშაძის იცი როგორ არის, მე ვარ თავიდან ბოლომდე იმ ადამიანის გულშემატკივარი, ვინც მიიღო ტრავმა და რასაკვირველია ძალის გადამეტება იყო პოლიციის ხედა, რასაც მე უყურე. მაგრამ როცა გამოდის ვაშაძე და ლამპორაკოს, რომ ჩვენ დროს ასე რაღაც არ ახდებოდა და ეს პირველად უნდა დღემდე კერესელიძეს, რომელსაც თვალი აქვს დაკარგული, ყველანი ვეხმარებით, რომ რაღაცნაირად სამართალი აღდგეს მაგასთან დაკავშირებით. სამმა კაცმა დაკარგა მაშინ თვალი. ოღონდ ეს 6 მაისის კი იქ არა, შეიძლება სამართლებთან დიახ. ხო და ეს კერესელიძე ესეთია, კიდე კურტანიძე ერთი თვალს და მესამის გვარი არ მახსოვს. ხო და ხა რა მნიშვნელობა აქვს ისიც ჩვენი მოქალაქია, ისიც ახალგაზრდა იყო და მას არავინ არ ეხმარება ნაციონალური მოძრაობა მითუმეტეს. არა, რასაკვირველია და ხა არ მინდა ამაზე ლაპარაკის, არ არის სწორი შედარება, 18 წლის გოგომ დაკარგა თვალი და პატიება არავის არ აქვს ამ ხო. 16 არის, მე 18-ის ვიცი. ნუ მაშინ მოდის ვიხდი. ეს არის უბედურება და სასახლეთან ახლა იცოდეთ რომ ერთი ადამიანი სიკვდილს ებრძვის. ისე ძინავს გომარეს ფარადაშვილი. კი ხო და ღმერთმა რამე არ დამარ უარესობისკენ არ წაიყვანოს მის მდგომარეობა. და მეორეც არის მე მგონი თუ მდგომარეობაში. მოკლედ ჩვენი სახელისუფლების თუ საზოგადოების თავარი ამოცანა ეს ხალხი ნორმალურ მდგომარეობაში ჩადგენენ. ეხლა როგორ ჩადგება ცალთვალ დაკარგული ადამიანი, მაგრამ ნუ რაღაცა შეიძლება გვერდს გაკეთდეს. მაგრამ როდესაც ამას ვაშაძე ლაპარაკობს, სირც აი აბსოლუტურად რომ ამბობს, ეს როგორ შეიძლება საკუთარ ხალხს გაუკეთო? ხო, ნუ ეხლა ეს არის პოლიტიკანობის გამო არ შეიძლება უბრალოდ ყველაფერზე წასვლა და რა ვიცი რა გითხრათ. და კიდე ერთი რაღაცა იყო აი ძალიან ნიშანდობლივი. არა, ეს ფსიქოლოგიური რაღაცა ზეგავლენის მოხთა უნდა თუ რა შეასაქმე. ესე იგი უდუმაშვილი იძლევა ინტერვიუს და ამბობს რომ როგორ გეკადრებათ. ეს არ არის პარტიული აქცია, საერთოდ არ ეკარებია პოლიტიკოსი მიკროფონსო და ფანჯარაში მიდის ესე იგი პირდაპირ ეთერი მექიდან რა ქვი აქციიდან და ნუ ხოშტარია რა დღესია იცით ამ დროს ნუ ძლივს გამოგძლის დადო ეს მიკროფონი მაგრამ აი ეს ჭრიის ეს ქართულ ხალხს თუ რაშია საქმე აი არ ვიცი ქართულ ხალხზე არა და შეიძლება გამოუსწრო ახალგაზრდობის რაღაც ნაწილზე ჭრიის ახლა მე მართალი გითხრათ შემთთვის არ არის ეს აქცია პირველი ხანობიდან განსხვავებით თორსა მართლა იყო ახალგაზრდობის ის მასა რომელიც აპროტესტებს და სავსებით ასე თქვა სავსებით რეალურად იმას რაც იქ ხდებოდა. მაგრამ მე უკვე ეს არის პარტიული აქტივი ახლა, ნუ ერთი ნაწილი არის პარტიული აქტივი. მეორე ნაწილი შეიძლება ისე ვის ახალგაზრდები არიან, გავყოთ. კი ბატონო, 90% იყოს ეს ახალგაზრდობა, რომელიც მართლა გულანთებული იბძვის ამარტიან. არა, 10% ხო არის, მათ შორის ახალგაზრდებიც. კი ბატონო. ხა ნუ იქიდან ბათუმიდან ჩამოსული, ზუგდიდიდან ჩამოსული, ქუთაისიდან ჩამოსული და სხვა. ჩვენ ხო ვიცით სინამდვილეში ვინ არის პატარა ქვეყანაა საქართველო. ნანა წერანს ხი რომ აი ესე რამდენი ხანია ამზადებდნენ ამ ვიზიტს ხო და ყველამ ყველაფერი იცოდა, იმ პოლიტიკოსებმაც იცოდა, ვინ დღეს ესეთი რაღაც გავგნებული ის აქვს, რა ქვია, რაღაცა გრიმასა. იგივე ნაცები, ევრონაცები, სულ ყველამ ყველაფერი იცოდა რა, რომ ეს იგეგმებოდა. თუ ეს მინიმუმ გააკეთა, ხა თუ ქართულ ოცნებას შიგნიდან მოუწეს პროვოკაცია, ანუ რატომ მოუწეს, ხო? ვის ინტერესებში შედიოდა ეს? მე რა არის რა კითხვა მინდა დავსვა. ხო, შიგნის რომ ამდანი ნაციონალური გეყოლება, რომელიც გუშინაც იმპოზიციაზე მუშაობს, ხო? დღესაც წარმატებულად და კარგად გრძნობს თავს ქართული ოცნების წიაღში და ხვალ ხელისუფლება რომ ხვალაც კარგად იქნება. ხო, ეს შიგნიდან დაგეგმილია თუ გარედან კარგად მოფიქრებული ამბავი, რომლის გამტარებით შენ რიგებში ყავს შენ თვითონ. სანამ ეს ხელისუფლება არ მიხვდება, რომ აი მე ნუ ვიქნები იმ ჯგუფში, მაგრამ შეკრებოს ექსპერტები მათ შორის ისეთები, ვინც არ ლოცულობს ქართულ ოცნებაზე და მათი აზრები შეიძლება მათთვის მიუღებელი იყოს. თუ რაღაცა ელემენტარულად კითხონ, პროგნოზი მაინც გააკეთებინონ რაღაცაზე, ხო?
ეს ხო ასე არ ხდება. დელეგაცია რო ჩამოდის, ეს თანხდება საგარეო საქმეთა სამინისტროში. თანხდება შინაგან საქმეთა სამინისტროში. ის კიდე ერთი ტყუილი რო ის აფხაზეთში ებრძოდა ქართველებს ელემენტარულად, მაშინ არ შემოუშვებდნენ როგორც ბევრი სხვა ადამიანი გაუტრიალებიათ უკან. მაგ დელეგაციის ორი წევრი არ შემოუშვეს. ხო, და ეს შემოუშვეს. აშორი ზატულინი. ხო, ზატულინი. ანუ ყველა ვისაც შტამპი აქვს რომ იყო იმყოფებოდა ოკუპაციის შესახებ კანონის თანახმად აფხაზეთში. ხო, ძალიან საინტერესო ეპიზოდი უნდა გითხრათ ერთი. პრაქტიკულად რუსეთის დელეგაციის ვიზიტი საბოლოო ჯამში იყო აქ უკანონოს ვერ იყო მთლიანად, მაგრამ იყო ასე ვთქვათ, იმ ფორმატში არჯდებოდა რა ფორმატში ჩვენ ურთიერთობთ რუსეთთან. ჩვენ რუსეთთან დიპლომატიური ურთიერთობა არ აქვს. ამიტომ ყველა ტიპის ოფიციალური შეხვედრები პოლიტიკოსების დონეზე თანხდება ან ჟენევის ფორმატში, ან კარასინიაბაშიძის ფორმატში. არც ერთ ფორმატში არ იყო შეთანხმებული. ეხლა ეს ვინც დაუშვა, უკვე ესე იგი არ იცის, რასთან აქვს საქმე. რა ტიპის საერთაშორისო ურთიერთობების ჩარჩოში გვხვდება მოქმედება. ეს უკვე დანაშაულია. და პარლამენტის თავმჯდომარე რო ქვია და იურისტი რო ხარ განათლებით და ამდენი რამე რო იცი რაღაცნაირად ამას უნდა მიაქციო ყურადღება და მერე უკვე კითხვაზე უნდა გაქცე პასუხი. რატო პარლამენტის სხვათა დარბაზში? რატო იმ სხვათა დარბაზში და რატო იმ სავარძელში? არა, ნამდვილად ძალიან საინტერესოა და ძალიან რთულია ჯერჯერობით პასუხების გაცემა. საინტერესოა ესე ივლისი ამბობ რომ მე ვთვლი რომ საკმაოდ კი მძიმე საშიში ივლისი. საშიში ივლისი იქნება. სოჩში უნდა გავიზრდება და რუსეთის მომაღლესმა პირმა პუტინმა გამოაცხადა დაწყობა ნომერი 2 არმიის. ხო, 8 ივლისი რა თარიღია ეს? 8 ივლისის შემდეგ უნდა შეწყვეტს. არა, 8 ივლისი ეს ელემენტარულად, იმიტომ რომ ტურისტების ეს ნაკადმა. არ 8 ივლისს ზარმ რაშუში არმიაზე ვლაპარაკობ, არმიის მზადყოფნა გამოაცხადა. არმიის, რუსეთის არმიის. 8 ივლისი საქართველოსთან დაკავშირებით. არა, საქართველოს დაკავშირებით. ხო, ფრენებთან დაკავშირებით რაღაცა ისე ითქვა 8 ივლისის შემდეგ შეწყდება, ხო შეიძლება და 7 ივლისს თუ ეს მნიშვნელობა არ აქვს. რაღაცა თარიღი ხო არ არის? რუსი იანგარიშეს რამდენი ტურისტია და რამდენი დრო დაჭირდება, ყველა დღეს ხო არ წავიდა, ანგუში ხო არ წავიდა, რომ ეტაპობრივად დატოვება შეძლოს. ხო, ესეც ხო მარტივი არ არის, ხა მანდამაზე ტურისტულ სეზონს რომ დაამთქვეს, ხო ისე კიდე ერთხელ მეორე შემთხვევით არაფერი არ ხდება. ასე იყო ეთყობა ჩაფიქრებული. ძალიან საინტერესოა, ნახოთ. დიდი მადლობა სამწუხაროდ 1 საათი ძალზე ცოტაა, როცა ასე თულ თემებზე საუბრობ. სამწუხაროდ ჩვენ რა მოეწურა, მადლობთ საინტერესო ანალიზისთვის და ნახოთ. მე ხა ბოდეს კიდე ცოტა ემოციური ვიყავი და თან დავაგვიანე, მაგრამ ნუ აი სიტუაცია ანუ ყოველ შემთხვევაში შეკნილებას მაძლევს რომ თუდა ემოციური ვიყავ. შეკნილ ვითარება კი მე იმის უფლებას მაძლევს რომ იქით კვირაში წგელოდებით, გაბატონო და ბატონო ამ უკაღმერ ფაქტს რომ მშვიდობით მივაღწიოთ და გავიაროთ ეს ზაფხული საკმაოდ ორნაირად და ათ მაგად ცხელი ზაფხული თუ ტემპერატურით და თუ პოლიტიკური ტემპერატურით. დიდი მადლობა მორძანებისთვის. მადლობთ რომ გვისმენთ და გვიყურეთ. მე ხვალამდე გემშვიდობებით. ნახვამდის.